ტიჟერ 4 წლისაა და უკვე მეორედ ხვდება ჩვენს შოუში. დიახ, მეორედ. აი 3 წლის რომ იყო, რუკაზე ყველაფერს აგნებდა. ახლა კი მაინტერესებს, რა ისწავლა ამ 1 წლის განმავლობაში, რა დაიზეპირა ახალი, რით გაგვაოცებს კიდევ ჩვენი შლაპიანი ერეკლე კაპანაძე, შეეგებენ. ოგი. კიდე რაღაც მომიტანა. Ესავე მაყურებელ, დაუკნიეთ ხელი. როგორ ახარ ერეკლე? კარგად. კარგად? კი. ჩვენ მაყურებელს ძალიან რომ მოეწონა, იცი? ალა. ალა, ავგეუბნებიან სახსი? ალა. ძალიან მოეწონე, ფანები გყავს უკვე. იცი რა არის ფანი? და. ფანი არის ყველა ძალიან რომ უყარხარ და ქუჩაში რო გთხოვენ ფოტო გადავიღოთ და შოკოლადებს რო გჩუკნიან და ნაყინებს, ხო იცი? აი კარიან ფანები, კარგი ხალხია სხვათა შორის. მოვიკითხოთ, მოდი ეს დაუკნოთ ხოლმე. შეყვარებული როგორ გყავს ბიჭო? კარგად. კარგად არის? ისე ვის კაბაცია თუ იყიდა ახალი? ალა. არა, ისე იმკაბით დადის? ძალიან კარგი, ესე იგი იცის რომ ეკაბა მოგწონს და მაგიტო აცვია, ხო? წინა გადაცემაში უხარისხო გლობუსით რომ მოხვედი გახსოვს? კი, ახლა სწორიც მაქვს. სწორიც გაქვს? კი. ხო და იმ უხარისხო გლობუსის ქარხანას დაბუკავშირდით ჩვენ დირექტორს ველაპარაკეთ, უთხარით ბავშვი რატო შეკვოთ შეცდომაში თქო. ანტარქტიდის განყოფილების უფროსი გააუგდია სამსახურიდან. და ბაჰამის კუნძულების განყოფილების უფროსი კიდე სასტიკი საყვედურით გამოუკრია კედელზე. ვინ გვარცხენს? ეს რა არის, აბა მითხარი ახლა. საგზაო ნიშნები. საგზაო ნიშნებზე გადავედით? კი. კიდე რა ისწავლე საგზაო ნიშნების გარდა? მათემატიკა. რა მათემატიკა, ფილო? 4 წლის ახარ. 3 წლის ვიყავი, მაშინ ვისწავლე. 3 წლის ვიყავი, მაშინ ისწავლე. კი. რიცხვები ყველა იცი? კი. დიდი რიცხვებიც იცი? კი. ატარებიც? კი. რო გითხრა დამიწერ? კი. აშენ მალკელი. თუ როგორ აქვია ამას? მალკელი. მალკელი. აჰა და მე გეტყვი რიცხვებს და შენ დაწერე. 87 იცი როგორ იწერება? კი. დაწერე. 87. დაანახე მაყურებელს. კარგი, ეხა კიდე უფრო დიდი რიცხვი რამე. 337. ეგ არის? კი. დაანახე მაყურებელს. კიდე ეხა იქ ზედა კუთხეში დავწეროთ კიდე 4227. არა, 26. დაანახე მაყურებელს. მომე ახალი ბურცელი ამოვიღოთ. ეხა ძალიან დიდი რიცხვი უნდა გითხრა. 6 ნიშნას დაწერ? ველა. ვერა? ველა. აბა მე გიკარნახებ. აში 5 ნიშნა, დაწერ 5 ნიშნას. კი. 42000 300 25. დაანახე მაყურებელს. შენ 6 ნიშნად შეგიძლია რა. მიდი. 642 1783. ვერ დავწერო არა და მიქრა. მაოცების კაცი და გავაკეთე. ეხლა ეს რა არის? ბევრი რო გიხატია აქ რა არის ესა. მაგრამ ეგ სამკუთხედები დავით მეგზალის. სამკუთხედები დავით მეგზალის, ხო? კი, ეგ ეს. დაანახე და მაყურებელს, მოდი ეს ის მოტრიალე, ეს დაიჭირე ეს. ეს არის მისი დახატული ნიშნები. აი ეს რა არის 58 წრეში? პილველი არის 57-ში, აკჯალულია. აკჯალულია. სამკუთხედები რა არის ესე იგი? თავალი გზა ბაკურიანში იყო ეგეთი. ეგეთი? კი, ყველა გავსაშველში დავით მეგზა იყო, ოღონდ ეგეთი. ოღონდ ეგეთი იყო. ეგეთი უნდა იყოს. და მე ვიდეო გადავიღეთ, შეასწოლეს რამდენიმე და რო გავიდათ. აჰა. შემთხვევით ეყენა, ეგლე ანდა ეყენა, რამ შეჭდომ. შენი საგზაოს უფროსი ერეკლე კაპანაძე
ზრუნავს ბავშვი 4 წლიდან უკვე იმაზე რომ ნიშნები სწორედ ეკიდოს ბაკური არის გზაზე. აბა შერეებსი გონებ აქა რა არის ეს კიდურეებია. ეგ არის ჩემი მოგონილი. რომელი? ეკლეს გაბრაჟება აკრძალულია. ეგ დიდა დახატა. ეკლეს გაბრაჟება აკრძალულია. ვინ გაბრაზებს რომ ეს ნიშანი მოიგო? მამიკო. სადარი მამიკო, მიგეც მიკროფონი. მამიკო, შეიძლება ასეთი კაცის გაბრაზება კაცო? ჩემ დაუნებურად გამოდის ეტყობა. რითი გაბრაზებს ხოლმე, მოყევი. ნავეჟი, ვეშურ. რა გოლულა დრაბა გაბ. არ ლაპარაკობ გორულად? არა, იმერულად ლაპარაკობ. იმერულად ლაპარაკობ ეს, არ ლაპარაკობს გოლულად. იმერელი ხარ შენ? ლავალა. ნუ აბრაზებ გბავს. დედა, რანაირად მოახერხა ესეთ მოკლე დროში ამდენი რამის სწავლა? აი ერეკლემ ყველაფერზე ხო ყველაზე უკეთ იცის პასუხის გაცემა და ესე რომ მკითხეს რომ როგორ ისწავლეს საგზაო ნიშნები, ასე ვთხრა რომ დედა ჩემს დავყავარ ხანსად უყავარ ხანსად და სულ გზაში ვარო და აი რომ მივდივარ ხოლმე გზაში, რა ვქნა მეტი გზა არა მაქვს, უნდა დავაკვირდი ამ ნიშნებს, ამ ხელა გზებზე რა გავაკეთო და ასე ყველაფერი შემოესწავლა ნელ-ნელა. ეხლა ნახოთ კიდე რა ისწავლა ამ მოკლე დროში. გათხარ? წამოდი. ჩემ მზადყოფნაში ვარ ხო ასეა? კი. და ვიწყებთ. ვიჟეთო. ვიწყებთ? კი. ყველა ნიშანი იცი? კი. დავიწყოთ. მაშინ და დავარწმუნოთ საზოგადოება რომ ეს ასია. ეს რა არის? ავტობუსის გაჩელება. ეს არის ავტობუსის გაჩელება. ბრავო. ეს რა არის? პირდაპირ გზა. პირდაპირ გზა. ეს რა არის? ზებრა. ზებრა? რომელი ზებრაა ეს? გადასასვლელი ზებრა. აა, გადასასვლელი ზებრა, მე ცხოველი ზებრა მეგონა ერეკლე. კარგი, მოდი აქეთ კი. ეს რა არის? შეშლა აკრძალულია. აქ არ უნდა შევიდეთ ესე იგი. აბა ესეც ნახოთ ფინალი. გადაშლა აკრძალულია. აკრძალულია, აქ ზებრა არ არის. ეს რა ნიშანია? სტოპი. სტოპი? კი, სტოპი. სტოპი რა არის? სტოპი, სტოპი. სტოპი და ვერ გავიგე რას ნიშნავს სტოპი. სტოპი. უნდა გაჩე. აა, უნდა გაჩერდე, ხო? და მდავთმოს. ეს რა არის? მიწისქვეშ გადასასვლელი. ჩახვალ მიწისქვეშ და გადახვალ. გასაცდები. ყოჩა. აქ რა გვაქვს? ველოსიპედის გზა. ეს რა არის? საგზაო სამუშაოები. მართალია, საგზაო სამუშაოები. ეს რა არის? ეს ზღაპარია, იქი წახვალ, შეგჭამს დრაკონი, აქეთ წახვალ მეორე დევი შეგჭამს. თუ რა არის? აკრძალულია მარჯვნივა დაჭ და მარცხნივა წასვლაც. ანუ მარტო პირდაპირ უნდა ვიაროთ? კი. და ეს რა არის? ბავშვები. აა, ეს ბავშვები არიან? ეს ერეკლე და მისი მეგობრები არიან და თავისი ლამაზ კაბიანი შეყარებული, ხო? ხო. ეს ეხა უბრალოდ გავერთეთ მე და ერეკლე. ეხა იწყება მთავარი გამოცდა. მზად ხარ მთავარი გამოცდისთვის? ყურადღება ეკრანზე. ეს რა არის? გასახსნელი ხიდი. გასახსნელი ხიდი? ეგეთ ხიდები არსებობს? იხსნება? საქართველოსი არა. შემდეგი? ციცაბო დაღმართი. ციცაბო დაღმართია ესა? კი. აბა ვნახოთ, სწორია ნეტა, 12%-იანი დაღმართი. კვეთრი დაღმართი, ციცაბო იგივეა, მართალი ხარ. ციცაბო, ესა? მოლიპული გზა. მოლიპული გზა? კი. ეს არის მოლიპული გზა, რაღა თქმა უნდა. ეს რა არის? უსწორმასწორო გზა. უსწორმასწორო გზა? კი. მე ზღვა მეგონა. უსწორმასწორო გზა, კი ბატონო. სიმაღლის საზღუდვა. სიმაღლის? კი, დაბალხიდებთან არის. დაბალხიდებთან არის ეს? კი. ნახოთ, აბა სწორია პასუხი. სიმაღლის საზღუდვა, რაღა თქმა უნდა. ეს რაღა? ეს არ ვიცი.
თავარი გზა. თავარი გზა არის ეს? რომბი? კი. ნახოთ აბა, თავარი გზა ყოფილა. ეს არ მახსოვდა მე, იცი? შემდეგი. მო საჰაიბატომი, შახვავები, პირველ მოსახვევი მარჯვნივ. საჰიფათო მოსახვევია მარჯვნივ? კი, პირველი. პირველი. კი. პირველი. აი, მაგაზე ჩავიჭერი მე. გავაგზელოთ. ორმხრივი გზა. მიდი მოდია ესა, ხო? კი, ორმხრივი გზა. ორმხრივი მოძრაობა, ანუ ჭრელო პეპელა. ეს რა არის? მაგისტრალი. მაგისტრალი. მაგისტრალი? კი. რა არ გვაქვს თუ რა? ავტომაგისტრალი, რა თქმა უნდა. ეს რაღა? დგომა აკრძალულია კენტლის ზღვებში. უწებიც არსებობს? კი, ონდოლი თეთრი ხაზი უნდა ეღატოს. დგომა აკრძალულია თვის კენტრის ზღვებში. კარგი, გავაგრძელეთ. 59 შიანულის დასასრული. ან მან შეიძლება იალონ სიჩქალ მაგ 59. ანუ შეზღუდვა 50 კილომეტრი. კი, ანუ დასასრულია. დასრულდა შეზღუდვა, ხო? კი. შენახარ ჯიგარი, ძალიან მაგარი. შემდეგი. გაჩერება აკრძალულია. აა, აქ არ შეიძლება, ეს არის აკრძალულია გაჩერება? კი, ანუ მანქანა რო გაჩერებს, არ შეიძლება ჩაბოსვას. რას ლაპარაკობს? არ ჩამოსვათ. არავინ არ ჩამოსვათ. გაჩერება აკრძალულია, ეხა აქ არ დაგინახოთ, ვინმე გააჩეროთ. აბა, კიდე გირთულებ ეხა უფრო. აბა! სიტუაციური ამოცანა. აი ეხ რა, რას იზავ? პირველი ვინ უნდა წავიდეს? მოდი, წავიკითხავ შეკითხვა. მოიცა, რატო? იმიტომ რომ თავარ გზაზე დადის. თავარ გზაზე დგას ავტობუსი. მე რომელმა უნდა გაიაროს? წითელ ავტომობილმა. წითელმა ავტომობილმა? კი. რატო? იმიტომ რომ ვალდებულია დავთვას საწითო ავტომობილმა. ვალდებულია დავუთმო საწითო ავტომობილმა. ანუ მესამე გაივლის საწითო უკვე. კი. უ ჩავღეჭა. შევამოწოთ აბა რომელია სწორი პასუხი. მესამე, ჯერ ავტობუსი, შემდეგ სუბუქი და მერე ბოლოს საწითო ავტომობილი. ეს არის ერეკლე კაპანაძე, როიცოდეთ. მოდი ჩვენთან. ჩვენ კი ჩვენი ფრიუ მიუხედავად იმისა, რომ ასაკით ჯერ კიდევ 4 წლისა, უნდა გადავცეთ. მართვის მოწმობა. ჩერო, ჩენი სპონსორისგან. ეს არის ჩერო, არ შეაჩერო. ბედნიერება, ხო იცი ის, არ გააჩერო რო არის ნიშანი, აი ეგ არის ჩეროა. და ეს არის ნიკოლისაგან სასაჩუქრე ყუთი, რომელშიც არის ვაუჩერი, ფაზდაკლების ბარათები, საჩუქრები შიგნით, ხელნაკეთი საჩუქრებია და ეს არის ქართული წარმოების ბრენდი, ქართული ტანსაცმლის ბრენდი ნიკოლი. ლოკომოკოს ლომი სტუდიაში ხო? რამდენი ხანი არ გინახია? ედა? გამარჯობა ლომო. და აუცილებლად, აუცილებლად აი ამ სილამაზისთვის და აი ამ არაჩვეულებრივი ატმოსფეროსთვის ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო თბილისის სახელმწიფო თოჯინების თეატრს. მადლობა მეგობრებო. იარეთ თეატრში.